შემოთავაზებთ ფრეშ ინტერვიუებს გუნდების მთავარ მწვრთნელებთან, ასე რომ შეგეძლებათ მოისმინოთ მათი მოსაზრებაც ამ კონკრეტული მატჩის შესახებ. ბრავომაზია, კომბინაცია კამარა, ძალიან მაგარი გოლია, ბრავო დინამოს. მშვენიერი შეტევა დინამო თბილისის, რომელიც მთავრდება კამარას ძლიერი და უზუსტესი დარტყმით. Срапат ломазат гаатанас. Залия. Динамо элеба да камарас, камарам чуэлл стилши. Сизус тезе гаатвала, из дартманц там изнас миягция. Фракаргат тамашес, ирти шехемит, хо. Маграм да карга, шемник сабухталом. Имрани, Киркитадзе, мисим ориги шанси. Გადმოიტანა ბურთი მარცხენა ფეხზე, თუმცა დაბლოკა ჯერენაიამ. კამარა მასაც მიეცა შანსი. კიდევ ერთი ლამაზი გოლი. უსმანე კამარა ბოლო პერიოდში მართლა შეუდარებელია. დღეს მან დუბლი შეასრულა, თუმცა შეეძლო ამ მომენტისთვის ქონოდა მინიმუმ 3 გოლი გატანილი. მაგრამ ნუ ორი კმარა იმისთვის, რომ 41-ე ზუძე დინამო უგებდეს საბურთალოს ანგარიში 2-1. ერთი წამით არ შეიძლება მისი დატოვება ასეთ პოზიციაში. ეგეც უთხრას და აბა ის არბიტრმა ნიშანი კამარას გამორბენი დარტყმა და 1-1 დინამო თბილისმა გაათანა ბრა ანგარიში და ძალიან კარგი შეასრულა. და საბოლოოდ ვერ მოახერხა ზუსტად დარტყმა დინამო თბილისის შემტევა. დაიწყო მეორე ნახევარი, გიორგი პავლიაშვილი, ვაკო ყიფიანი მუშაობთ თქვენთვის დღევანდელ რეპორტაჟზე და იმედია, რომ მეორე ტაიმიც ისეთივე იქნება, ისეთ საინტერესო, როგორც იყო პირველი ტაიმი. უდიდესი უპირატესობა ჰქონდა გორის დილას პირველ ნახევარში და როგორც აღნიშნეთ, რომ არა დინამო თბილისის მაისურით ლუკა კუტალაძეა სათადარიგო სკამზე. კიდევ ერთი მეკარე დინამო თბილისის ამასობაში, კარგი მომენტი, უსმანე კამარა მშვენივრად თამაშობს. კამარა დაარტყა და ულამაზესი გოლი გაიტანა 0-1. ამ სტადიონზე კამარას თამაში ძალიან მაგრად გამოსდის და იგებს დინამო თბილისი. იცის და უყვარს ასეთები კამარას, ბწყინვალე იყო ამ ეპიზოდში. საკმაოდ ტექნიკურია ეს მოთამაშე, კარგი დარტყმა, თავისი მარცხენა ფლანგიდან ცენტრისკენ შეწევა, თავის გათავისუფლება, ძლიერი დარტყმა, ასეთი რამდენიმე გოლი გვინახავს კამარასგან. ზუსტად ასეთი არ არის, მაგრამ ამ სტილში. 1-0 მეოცე წუთზე დინამომ გაიტანა და აბდირად გამწვავებაზე არ წავიდა 23 ნომერი. აქ კი ნიკა მალის დარჩა ბურთი. ნიკა მალი, მისი გადაცემა, კომბინაცია, კიდევ ერთი შანსი. ჰაჰა! დავითმა უბრალოდ შეასრულა. 1-2-3 ძალიან ლამაზი იყო გოლი კამარას. ზეთი წილო დავით ხირტვაძე ასრულებს, აქ ძალიან ლამაზი იყო. ხოჩახ კაპიტანს, ხოჩახ დინამოს. Браво, убралот, კი ბატონო, კამარა არის ამ გოლის ავტორი, მაგრამ მანამდე რაც ხდებოდა და რაც მოხდა მოედანზე, ეს არის მთავარი სილამაზე და ესთეტიკა ამ შეტევაში. 3-1, ორბურთიანია უკვე დინამო თბილისის უპირატესობა. ნახოთ. კამარა. Камара влучає в ворота, а це означає, що гол. І останній пенальтист в п'ятірці, принаймні, Сінгате. Він забив пенальті в основний час, то не в серії. Უკან დაიხია ქუთაისის ტორპედო.
აკვა ბოლომდე თბილისის დინამოც აქ ჯარიმა არ იქნება წინ გადაცემა მეტეორული სისწრაფის მქონე უსმანე კამარა შეინარჩუნა ბუთი და არტადა გაიტალა 4-0 უსმალემ კიდევ ერთი მიაყოვა გვინელმა დაუარა ჯერ მინდორზე და ახლა აღნიშნისას თუ დაულიან ის და ბარსი ნახოთ ხო წინაზე გვახსოვს ხო დაუცეკვეს საიდან დაიწყო ყველაფერი? დაიწყო თუ არა ჯარი? ოსიყმაშვილი მისი საგოლე გადაცემა და ამარას ჩინებული აჩქარება იდეალური მანევრი და ფაქტუდა ბურთს თორნიკე თუმცა ბოლომდე ვეღარ განაგრძო წინსვლა და გაგრელების სტილობენ ბურთის ამოტანას მოკლე პასებით არ გამოვიდა არაფერი და თბილისის დინამო უკვე კლავაც შეტევაში ჩაწოდება კამარას თავური უსმანე უსმანე კამარა 23 წლის გვინეელი საიდან გაიტანა თავი ერთ-ერთი ყველაზე ტანდაბალია უსმანე კამარა საქართველოს ეროვნულ ლიგაში მისთვის არის მეოთხე გოლი ეროვნულ ლიგაში ხოლო სიმაღლე გახლავთ მეტრი და 67 7 უსმანე ხოჩა კარგი იყო და მესამე არა და 22 წუთზე გაიხსნა ანგარიში მატჩი ეს კიდე უფრო მეტად შეუწყობს თამაშის სურათს არის საკვანძო და ყველაზე მნიშვნელოვანი უწყვეტობა მოდის ერთა ლიგის მატჩები მერე მოდის ნაკრებად დონეზე აქ კარგი მომენტი იქნება ოსიყმაშვილმა იარა ჩინებულად პასის მშვენიერი გააკეთა და უსმანე კამარა ყოფილი გუნდის წინააღმდეგ გოლს არ აღნიშნავს გვინეელი გოლი რომელიც შექმნა დინამო თბილისმა და შექმნა ოსიყმაშვილმა და კამარამ 0-1 წინ გადიან დედაქალაქელები ეს არის ძალიან მარტივად ჩაჭრიდან გამოიყენეს და ძალიან კარგი შეტევა განახორციელეს. მაღლა აწეული დაცვის ხაზი, რომელიც ქმნის საფრთხეებს. ოსიყმაშვილი რა კარგი იყო ამ შეხებაში, პასით ზუსტად ისეთი გააკეთა, რომ მომენტი იყო გაბედავამ და მექვაბიშვილმა ითამაშეს მაღალი პრესინგი და კილასონია შეუქმნეს 2-1 სიტუაცია. კამარა ბანსი პასი მესამეზე გადიოდა თუ კედელი ეგ ზუსტად ვერ გავარჩიე და ძალიან კარგი კიდევ ერთხელ მაღალი პრესინგი რა პასია პილენკი დარტყმა კამარა ორამდე იზრდება უპირატესობა თამაშგარეს ითხოვენ ქვემო ქართლელები თუმცა არ ფიქსირდება ჩინებული შეტევა და რა პასი იყო ძველების ზურგში თან დაფარულების გარეშეც ჩანდა აქედან რომ არ იყო თამაშგარი აქედან აი ესეთი შტაბისტულობა დაგჭა ეხლა გამეორებენ კიდე ალბათ და ვნახოთ ძალიან კარგი გადაცემა. ჩუკურას ეთამაშა ძალიან კარგად ბანსი და ბილენკი გოლს პლუს საგოლე გადაცემა. თან ისეთი შეცდომებია ხო? აი რა შეიძლება ხლა ამ მომენტზე მაგალითად რო თქვა ხო უყურადღებობა ელემენტარული. აქ მე მგონი რაღაც საინტერესო მოხდა სანამ გამეორებას უყურებდი. სანამ უყურებდით ანგარიში გახდა 4-0. მოხდა ის რომ უსმანე კამარამ გაიტანა, ცუდია რომ ვერ ვნახე ხო აი რეჟიმში მედია, ნახავს გამეორებას, მაინც 4-0 გამანადგურებელი ანგარიშით. მოიგო დინამო. გამეორა ბათუმის დინამოს ანგარიში. გამეორა ზუსტად კი ბატონო და კამარამაც პირველივე შეხვედრაში მოახერხა, ოფიციალურ შეხვედრაში მოახერხა. თავის გამოჩენა ახალი გუნდის მაისურით. უჰ, კარგი დარტყმა იყო ძალიანია, ოჩახ. Чат, ну вот чат вернулся, пишите свои комментарии, лучшие мы прочитаем в прямом эфире. Я смотрю, что много комментариев и от грузинских болельщиков. Опасный момент, и счет в этом матче открыт. Усман Камара, легионер из Гвинеи. Пустые ворота после передачи. От партнера по команде мяч переправил. Давайте разбираться, что произошло в этом эпизоде. Как позволили по правому флангу экспрессом промчаться соперника. Ну вот здорово сыграл пятый номер Торники Киркитадзе. По правому флангу он прорвался. Убежал от Диего Лаксальта, который пытался здесь и Усмана Камара накрыть. Еще Мактава Зевт. Fresh interview webs, კუნდების მთავარ მწვრთნელებთან, ასე რომ შეგეძლებათ მოისმინოთ მათი მოსაზრებაც ამ
კონკრეტული მატჩის შესახებ. ო, ბრავო მაზია. კომბინაცია კამარა, ძალიან მაგარი გოლია, ბრავო დინამოს. მშვენიერი შეტევა დინამო თბილისის, რომელიც მთავრდება კამარას ძლიერი და უზუსტესი დარტყმით. სრაფად ლამაზად გაათამაშა. ძალიან. დინამოელება და კამარას, კამარამ ჩვეულ სტილში. სიზუსტეზე გაათვალა ეს დარტყმაც და მიზანს მიაღწია. Фра каргат тамашес, ერთი შეხებით, ხო? ზონა მაგრამ დაკარგა შემდეგ საბურთალოდ. იმრანი, კირკიტაძე, მისი მორიგი შანსი. გადმოიტანა გუთი მარცხენა ფეხზე, თუმცა დაბლოკა ჯერენაია. კამარა, მასაც მიეცა შანსი! კიდევ ერთი ლამაზი გოლი. უსმანე კამარა ბოლო პერიოდში მართლაც შეუდარებელია. დღეს მან დუბლი შეასრულა, თუმცა შეეძლო ამ მომენტისთვის ქონოდა მინიმუმ 3 გოლი გატანილი. მაგრამ ნუ ორი კამარა იმისთვის, რომ 51 წუთზე დინამო უგებდეს საბურთალოს ანგარიში 2-1. ერთი წამით არ შეიძლება მისი დატოვება ასეთ პოზიციაში. ეგეც უთხრას ბარა. აბა. ის არბიტრმა ნიშანი კამარას გამორბენი დარტყმა და 1-1 დინამო თბილისმა გაათანა ბრანგარიში და ძალიან კარგი შეასრულა. კიდა. და საბოლოოდ ვერ მოახერხა ზუსტად დარტყმა. დინამო თბილისის შემტევა. დაიწყო მეორე ნახევარი, გიორგი პავლიაშვილი ვაკო ყიფიანი მუშაობთ თქვენთვის დღევანდელ რეპორტაჟზე და იმედია რომ მეორე ტაიმიც ისეთივე იქნება, ისეთ საინტერესო როგორც იყო პირველი ტაიმი. უდიდესი უპირატესობა ჰქონდა გორის დილას პირველ ნახევარში და როგორც აღნიშნეთ რომ არა დინამო თბილისის მაისური ლუკა კუტალაძეა სათადარიგო სკამზე. კიდევ ერთი მეკარე დინამო თბილისის ამასობაში კარგი მომენტი უსმანე კამარა შვენივრად თამაშობს კამარა დაარტყა და ულამაზესი გოლი გაიტანა 0-1 ამ სტადიონზე კამარას თამაში ძალიან მაგრად გამოსდის და იგებს დინამო თბილისი იცის და უყვარს ასეთები კამარას წინვალე იყო ამ ეპიზოდში საკმაოდ ტექნიკურია ეს მოთამაშე კარგი დარტყმით თავისი მარცხენა ფლანგიდან ცენტრისკენ შეწევა თავის გათავისუფლება ძლიერი დარტყმა ასეთი რამდენიმე გოლი გვინახავს კამარასგან ზუსტად ასეთი არ არის თქო მაგრამ ამ სტილში 1-0 მეოცე წუთზე დინამომ გაიტანა და აბჯერად გამწევებაზე არ წავიდა 23 ნომერი აქ კი ნიკა მალის დარჩა ბურთი ნიკა მალი ისი გადაცემა კომბინაცია კიდევ ერთი შანსი კიდევ ერთი ხიბაძე დავითმა უბრალოდ შეასრულა 1-2-3 ძალიან ლამაზი იყო გოლი კამარას ზეთი წილო დავით ხირტვაძე ასრულებს აქ ძალიან ლამაზი იყო ხოჩა კაპიტანს ხოჩა დინამოს ბრავო უბრალოდ კი ბატონო კამარა არის ამ გოლის ავტორი მაგრამ მანამდე რაც ხდებოდა და რაც მოხდა მოედანზე ეს არის მთავარი სილამაზე და ესთეტიკა ამ შეტევაში 3-1 ორბურთიანია უკვე დინამო თბილისის უპირატესობა ნახოთ კამარა Камара влучає ворота, а це означає, що гол. І останній пенальтист в п'ятірці, принаймні, Сінгате. Він забив пенальті в основний час, то не в серії. უკან დაიხია ქუთაისის ტორპედო. აყვა ბოლომდე თბილისის დინამოც, აქ ჯარიმა არ იქნება წინ გადაცემა, მეტეორული სისწრაფის მქონე უსმანე კამარა შეინარჩუნა ბურთი და არტა და გაიტანა 4-0 უსმანემ კიდევ ერთი მიაყოვა.
გვინელმა დაუარა ჯერ მინდორზე და ახლა აღნიშნისას თუ დაულიან ის და ბარსი ნახოთ ხო წინაზე გვახსოვს ხო დაუცეკვეს საიდან დაიწყო ყველაფერი დაიწყო თუ არა ჯარი ოსიყმაშვილი მისი საგოლე გადაცემა და ამარას ჩინებული აჩქარება იდეალური მანევრი და ფაქტობრივად ბურთს თორნიკე თუმცა ბოლომდე ვეღარ განაგრძო წინსვლა და გაგრელების თილვენ ბურთის ამოტანას მოკლეპასებით არ გამოვიდა არაფერი და თბილისის დინამო უკვე კლავაც შეტევაში ჩაწოდება კამარას თავური უსმანე უსმანე კამარა 23 წლის გვინეელი საიდან გაიტანა თავით ერთ-ერთი ყველაზე ტანდაბალია უსმანე კამარა საქართველოს ეროვნულ ლიგაში მისთვის არის მეოთხე გოლი ეროვნულ ლიგაში ხოლოს იმაღლე გახლავთ მეტრი და 67 ხო უსმანე ხოჩა კარგი იყო და მესამე არა და 22 წუთზე გაიხსნა ანგარიში მატჩი ეს კიდე უფრო მეტად შეუწყობს თამაშის სურათს ხე არის საკვანძო და ყველაზე მნიშვნელოვანი უწყვეტობა მოდის ერთა ლიგის მატჩები მერე მოდის ნაკრებო და აქ კარგი მომენტი იქნება ოსიყმაშვილმა იარა ჩინებულად პასის მშვენიერი გააკეთა და უსმანე კამარა ყოფილი გუნდის წინააღმდეგ გოლს არ აღნიშნავს გვინეელი გოლი რომელიც შექმნა დინამო თბილისმა და შექმნა ოსიყმაშვილმა და კამარამ 0-1 წინ გადიან დედაქალაქელები ეს არის ძალიან მარტივად ჩაჭრიდან გამოიყენეს და ძალიან კარგი შეტევა განახორციელეს. მაღლა აწეული დაცვის ხაზი, რომელიც ქმნის საფრთხეებს. ოსიყმაშვილი რა კარგი იყო ამ შეხებაში, პასი ზუსტად ისეთი გააკეთა, რომ მომენტი იყო გაბედავამ და მეკვაბიშულმა ითამაშეს მაღალი პრესინგი და კილასონია შეუქმნეს 2-1-ზე სიტუაცია. კამარა ბანსი პასი მესამეზე გადიოდა თუ კედელი ეგ ზუსტად ვერ გავარჩიე და ძალიან კარგი კიდევ ერთხელ მაღალი პრესინგი რა პასია პილენკი დარტყმა კამარა ორამდე იზრდება უპირატესობა თამაშგარეს ითხოვენ ქვემო ქართლელები თუმცა არ ფიქსირდება ჩინებული შეტევა და რა პასი იყო ძველების ზურგში თან დაფარულის გარეშეც ჩანდა აქედან რომ არ იყო თამაშგარე აქედან აი ესეთი შტაბიშტრება დაგჭო ეხლა გამეორებენ კიდე ალბათ და ნახოთ ძალიან კარგი გადაცემა ჩუკურას ეთამაშა ძალიან კარგად ბანსი და ბილენკი გოლს პლუს საგოლე გადაცემა თან ისეთი შეცდომებია ხო აი აი რა შეიძლება ხო აი ამ მომენტზე მაგალითად რო თქვა ხო უყურადღებობა ელემენტარული რა თქმა უნდა რაღაც საინტერესო მოხდა სანამ გამეორებას უყურებდით ანგარიში გახდა 4-0 მოხდა ის რომ უსმანე კამარამ გაიტანა ზუდია რომ ვერ ვნახეთ ლაივ რეჟიმში მედია ნახავთ გამეორებას მაინც 4-0 გამანადგურებელი ანგარიშით მოიგო დინამო გამეორა ბათუმის დინამოს ანგარიში გამეორა ზუსტად კი ბატონო და კამარამაც პირველივე შეხვედრაში მოახერხა ოფიციალურ შეხვედრაში მოახერხა თავის გამოჩენა ახალი გუნდის მაისურით უჰ კარგი დარტყმა იყო ძალიანია ხოჩა Чат, ну вот чат вернулся, пишите свои комментарии, лучшие мы прочитаем в прямом эфире. Я смотрю, что много комментариев и от грузинских болельщиков. Опасный момент, и счет в этом матче открыт. Усман Камара, легионер из Гвинеи. Пустые ворота после передачи. От партнера по команде мяч переправил. Давайте разбираться, что произошло в этом эпизоде. Как позволили по правому флангу экспрессом промчаться соперника. Ну вот здорово сыграл пятый номер Торники Киркитадзе. По правому флангу он прорвался. Убежал от Диего Лаксальта, который пытался здесь и Усмана Камара накрыть.